განცხადება კეთდება შინაგან საქმეთა სამინისტროში და პირდაპირ ეთერში ვთავთ ძალოვან უწყებას. მოგესალმებით. ქალაქ თბილისში მიმდინარე აქციის ორგანიზატორებისა და მონაწილეების მიერ განხორციელებული კანონსაწინააღმდეგო ძალადობრივ ქმედებებთან დაკავშირებით გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 317, 197, 222 და 225 მუხლებით დაიწყო. რაც პოლიციაზე თავდასხმას, საქართველოს კონსტიტუციური წყობილების ძალადობით შეცვლისკენ ან სახელმწიფო ხელისუფლების დამყოფისკენ მოწოდებას, ნივთის დაზიანება ან განადგურებას, ჯგუფური ძალადობის ორგანიზებას, ხელმძღვანელობას ან მასში მონაწილეობას, ასევე სტრატეგიული ან განსაკუთრებული მნიშვნელობის ობიექტის ხელში ჩაგდება ან ბლოკირების მცდელობას გულისხმობს. სულ საზოგადოებას მივაწოდოთ დეტალური ინფორმაცია აქციის მიმდინარეობისას განვითარებული მოვლენების შესახებ. მთელი დღის განმავლობაში პროტესტის მონაწილეებს შესაძლებლობა ჰქონდათ 7 ვითარებაში გამოეხატათ პროტესტი და გაეგრძელებინათ აქცია. შინაგან საქმეთა სამინისტრომ აქციის მონაწილეების მიმართ გაავრცელა შესაბამისი მოწოდებაც, რომ შეკრება მანიფესტაცია ყოფილიყო მშვიდობიანი და არ გასცემოდა კანონით დადგენილ ფარგლებს. მიუხედავად სამართალდამცველების მხრიდან აქციის მონაწილეების მიმართ გაკეთებული არაერთი მოწოდებისა, ასევე შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ ოფიციალური და გავრცელებული განცხადებებისა, აქციის წევრები არ დაემორჩინენ სამართალდამცველების კანონიერ მოწოდებებს. აქცია გასცდა შეკრებისა და მანიფესტაციის კანონით დადგენილ ნორმებს. აქციის ორგანიზატორების მხრიდან გახმოვანდა ძალადობრივი შინაარსის მოწოდებები. ორგანიზატორებმა ათონელზე მდებარე პრეზიდენტის სასახლის შენობის ჯებირი დააზიანეს და შენობაში შეჭრა სცადეს. დაფიქსირდა ძალადობის ფაქტები. საპროტესტო აქციის მონაწილეების მხრიდან განხორციელებული კანონსაწინააღმდეგო ქმედებების, მათ შორის ძალადობრივი ჯგუფების მიერ სამართალდამცველების მისამართით ნასროლის სხვადასხვა საგნის მოხვედრის შედეგად ამ ეტაპზე არსებული მონაცემებით შინაგან საქმეთა სამინისტროს 14 თანამშრომელია დაშავებული. დაშავებულ პოლიციელებს სხვადასხვა სახის ჯანმრთელობის დაზიანება აღენიშნებათ. მათ შორის ერთ-ერთი მათგანი მიღებული დაზიანებების შედეგად მძიმე მდგომარეობაშია. მათ შესახებ ინფორმაცია საზოგადოებას პერიოდულად მივაწვდით. ადგილზე საზოგადოებრივი წესრიგის აღდგენის მიზნით შინაგან საქმეთა სამინისტრომ კანონმდებლობით გათვალისწინებული სპეციალური საშუალებები გამოიყენა. ხაზგასმით აღნიშნავთ, რომ სამართალდამცველების მიერ ჩატარდება საჭირო საპროცესო და საგამოძიებო მოქმედებები ყველა იმ პირის დადგენისა და დაკავების მიზნით, ვინც კანონსაწინააღმდეგო ქმედება ჩაიდინა. კიდევ ერთხელ უმკაცრესად მოგიწოდებთ ყველა აქციის მონაწილეს დაემორჩილოთ პოლიციის კანონიერ მითითებებს, არ დაუშვათ სიტუაციის ხელოვნურად ესკალაცია, წინააღმდეგ შემთხვევაში სამართალდამცველები გამოიყენებენ კანონით გათვალისწინებულ ყველა შესაბამის ღონისძიებას. დიდი მადლობა. დაგიდასტურებთ, რომ რამდენიმე პირი არის დაკავებული და მოგვიანებით ჩვენ გავავრცელებთ ინფორმაციას დაკავებებთან დაკავშირებით, თუ ვინ არის დაკავებული, რა მუხლით და რა წარმოება აქვს შინაგან საქმეთა სამინისტროს. დიდი მადლობა. ეს პირდაპირ ჩართვა შინაგან საქმეთა სამინისტროდან, გავიგეთ, რომ რამდენიმე ადამიანია დაკავებული, ასევე ინფორმაცია მოვისმინეთ დაშავებული პოლიციელების შესახებ და ის, რომ აუცილებლად ყველა დამნაშავე პირი დაისჯება.